ფაქტია, რომ ამ აჩქარებულ და ტექნოლოგიურ დროში რაღაცნაირად ამ ჩვენს დროში პოეზიის ადგილი და წიგნის ადგილიც, მოდი პოეზიას თავი, წიგნის ადგილი ცოტა ისე რჩება. თანამედროვე ადამიანს და თანამედროვე შეიძლება ითქვას მკითხველს ამდენი დრო არ აქვს. ამიტომ ეს სოციალურ ქსელებში გაჩენილი ესეთი ის რაღაცნაირად ავსებს თითქოს და ის მკითხველიც ივსებს იმ დანაკლის, რაც დაუშვათ შეიძლება იყოს, რომ სქელტანიან წიგნს ვეღარ კითხულობს, დრო არ აქვს და ასე შემდეგ. ამიტომ ამ წიგნის შეიძლება პოპულარიზაცია ესეც არის, პატარაა, ჩანთაში ჩაიდებ, ის არის და ისე კითხულობ, შეიძლება რამოდენიმეჯერ დაუბრუნდე კიდევაც და არ არის ის. ეს არის სხვათა შორის ეს ის. მანდ კიდევ ერთი რამ არის, რომ იმ ზღვარზეც გადის ასეთი პოეზია და ასეთი რომელიც შენ ახსენე, რომ გამონათქვამებსა და დაუშვათ პოეზიას შორის. ეს ძალიან ისეთი ზოგჯერ გამონათქვამიც შესანიშნავია, მაგრამ ტრუიზმად არ უნდა იქცეს. კი ბატონო, ხო, აი ეს ზღვარი მე ხშირად აი ეს დამინახია და ეს არის. თუმცაღა მე ძალიან მე მომწონს ყველა შრის შევსება, სადაც კი შეიძლება რომ ლიტერატურამ შეაღწიოს, პოეზიამ შეაღწიოს.